Arčanebamde 37 დღით ადრე საჯარო მოხელეები ქართულ ოცნებაში გადადიან. Დღეს ფოთში ეკა ბესელია სამუშაო შეხვედრაზე მოულოდნელად 3 ადამიანი გამოჩნდა. Ზურაბ ხაინდრავა ეკონომიკის სამინისტროს თანამშრომელი, ვლადიმერ გობეჯიშვილი განათლების სამინისტროს თანამშრომელი და დავით კვიციანი ფოთის მერიის თანამშრომელი. მათ განაცხადეს, რომ ღია მხარდაჭერას უცხადებენ ქართული ოცნების ფოთის მაჟორიტარობის კანდიდატს ეკა ბესელიას. ქართული ოცნების მხარდაჭერის სანაცვლოდ სამივე მათგანი მზადა დატოვოს დაკავებული თანამდებობა. ამ ადამიანებს დღეს ჩვენი კორესპონდენტი ლაშა ზარგინავა დაესაუბრა. მე ძალიან მიხარია, რომ დღეს ამ შეხვედრა შემოუერთდა და მხარდაჭერა გამოუცხადა სამმა საჯარო მოხელემ. ეს არის განათლების სამინისტროს, ეკონომიკის სამინისტროს და ქალაქ ფოთის მერიის სამსახურის სამი თანამშრომელი, ზურაბ ხაინდრავა, ვლადიმერ გობეჯიშვილი და დავით კვიციანი. საჭიროდ მივიჩნია, რომ მიუხედავად იმისა, თუ სად მუშაობ და სადა ვარ დაკავებული სამსახურით, მოსულიყავი და ამფიქსირებია ჩემი აზრით, შემესრულებია პირველ რიგში ჩემი მოქალაქეობრივი მოვალეობა და მეთქვა საზოგადოებისთვის, რომ ქართული ოცნება ეს არის ის ძალა, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიან სასამართლოს და ქართველი ხალხის ბედნიერ მომავალს. სწორედ ამიტომ გამოვცხადეთ დღევანდელ შეხვედრას. რა არსებობს საქართველოში სასამართლო, ვინაიდან ქართული სასამართლო საერთოდ გავიდა სამართლებრივი სივრციდან. ესეთი კანონებია შექმნილი, ესეთი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსია შექმნილი, რომ სასამართლოს არ შეუძლია პრაქტიკულად არაფერი გააკეთოს.